თბილისთან ახლოს მანეულის რაიონში დიდი მთების შუაგულში ჩემი სოფელი წერაკვი მდებარეობს. მერე რა რომ ის პატარა, აქ ბევრი რამა, რის შესახებაც მეტის გაგება მოგინდებათ. სიმინდის ყანები, მწვანე ტყეები, მცხუნვარე მზე და გრილი ნიავი. Სწორედ ამიტომაა ჩემი სოფელი ყველაზე ლამაზი, ეს წერაქვის რუკა. Შაუმიანიდან წერაქვისკენ მომავალ გზაზე პირველად წერაქვის სკოლას დაინახავთ. აი ჩვენი სკოლა. სკოლის წინ დგას ხე, დროშა და მიხეილ ჯავახიშვილის ბიუსტი. ეს მწერალი წერაქვში დაიბადა და გაიზარდა. თუკი სკოლის გზას ზემოთ გავყვებით, წყაროს დაინახავთ. Ამ ადგილას თავს იყრის მთელი სოფელი. დილიდანვე აქ უამრავი ადამიანი მოდის გემრიელი წყლის დასალევად. ზაფხულის ყველაზე ცხელ დღეშიც კი წყაროს წყალი ყინულივით ცივია. ყველას უყვარს ჩვენი წყარო. Წყაროსთან სოფლის ერთადერთი გაჩერება. დილაობით ავტობუსი აქ იყვანს მგზავრებს მანეულში წასასვლელად. ავტობუსის ლოდინში წერაქველები სოფლის ამბებს განიხილავენ. ასეთ პატარა სოფელშიც კი გასანხილველი ყოველთვის ბევრია. ეს ჩვენი მძღოლია ბატონი გიორგი. მან სოფლის ისტორიების შესახებ ბევრი რამ იცის. ავტობუსი მანეულში შაბათს გარდა ყოველდღე დადის. Მანეულში ჩასასვლელად მას საათნახევარი სჭირდება. Წერაქვი იმიტომ დაარქვეს, რომ არის კირკა. Вот так надо копать его. Это называется так. Я у деревни не беру, вот здесь не беру ничего. А тут все стояли, все. Потом переехала и вчера, я же сказал, внизу. Кремот все с хлеба иху. Павшу биху цебудни. А я тика сам уйдя, мне наха экклесия, да экклесия, мне еще сахлы наха. Та сахлы с патрасу пил. Саму цеда мне не иху. Саму цеда мне зе, сами бригада иху, сами бригада мушу уби. Ну а че из бригады ять мушу уда, первым там будет мушу уда, куда пил. На ума и рапрута и гацита. Там они да просто и да кетчи да ходят, если очень сами будет, и его мама. Вот я красный дверь, я оттуда приехал. Თუ გაჩერებიდან გზას ხელმარცხნივ მთებისკენ გაუყვებით, ტყის გავლით ძველ კოშკთან აღმოჩნდებით. დღეს მას არსენას კოშკს ეძახიან. ლეგენდის თანახმად არსენა მარაბდელი ქართველი რობინ ჰუდი აქ იმალებოდა 1927 წელს. Санам кошки ჯერ კიდევ მთელი იყო. Халхури поэмис თანახმად აქ ფილმი არსენა გადაიღეს. ჯერ კიდევ 20 წლის წინ ამ ადგილას წერაქვისა და ოფრეთის მაცხოვრებლები იკრიბებოდნენ და დღეობას მართავდნენ. Класс,
Arten meseni, veraperi vitamera. Ari kamstrisi arten. Ade kişe, kaço da uç, day yalakçı. Arbiz kovreba, dinari. Ben kulu, şimdi, nay kovredan tadi arten. Nuendo di arten, maga. Ertkıl kum gankhida, ki idem gankhida. Era khedav, lad khalki çoyn dazdağda. Კოშკთან ახლოს ძველი ეკლესია წმინდა ნიკოლოზი მდებარეობს. ეკლესია მე-14 საუკუნეში აშენდა. წერაქვის მაცხოვრებლების მონდომებით მისი რეკონსტრუქცია მოხდა, რადგან მისი ჭერი მთლიანად იყო ჩამონგრეული. ეკლესიაში ძველი სამარხებია, რომელზეც გამოსახულია ქალის პორტრეტი და ჯვრები. ეკლესიიდან მთები მოჩანს, რომლის უკანაც საქართველოს სომხეთის საზღვარია. კიდევ ერთი შეკრების ადგილი წერაქვის თავში მოხაზ და მდებარეობს. აქ ყოველ საღამოს ახალგაზრდები იკრიბებიან და ერთობიან. მალე ალბათ ჩვენ შეგვეძლოვა საღამოების იქ გატარება. Ქვის კიდევ ერთი ცნობილი ხე სოფლის მეორე მხარეს ტყეში მდებარეობს. მას სიყვარულის ხე ჰქვია. მასზე შეყვარებული წყვილები საკუთარ სახელებს ტოვებენ. როგორც ამბობენ, ხე მათი გრძნობა უნდა დაიცვას. Წყაროსთან ახლოს წმინდა გიორგის ეკლესია მდებარეობს. ეს ნაგებობა მე-15 საუკუნეში აშენდა. მე ვარ უდელმონაზონი მამა ფილიპე რატიანი, რომელიც ვარ დადგენილი წერაქვის წინამძღვრად აქ ტაძრის და ეს ტაძარი არის მე-15 საუკუნის და რომელიც აღდგა ზუსტად ახლა მეფის კურთხევით ერთი კვირა არას დავასრულეთ ამ ტაძრის რესტავრაცია. დიდი ხანი აქ წირვა ჩატარებულა ღვთის შეწევით და ახლა მეუფე გიორგის ლოცვა კურთხევით აღდგა ეს ტაძარი, რომელიც იყო მარტო გადახურული. სხვა არაფერი არ იყო შიგნით და ღვთის შეწევით ახლა თქვენ ხედავთ შიგნით გადაიღო და ახლა ამ თვის ბოლოს ვაპირებთ ამ ტაძრის გახსნას, რომ ხელახლა აღდგეს აქ წირვა ლოცვა საუკუნეების მერე, რომ ჩატარდეს აქ წირვა ლოცვა. მთავარ გზას გაუყვებით, მუზეუმს დაინახავთ. ეს დიდი თეთრი შენობა, ლამაზი ბაღით. ის მიხეილ ჯავახიშვილის სახელობისაა. თათია მუზეუმის ზედამხედველი წერლის ტრაგიკული ცხოვრების შესახებ. ამბებს ფოტოებიდან გიამბობთ. მიხეილის ცხოვრება სავსე იყო საინტერესო ადგილებით და ადამიანებით. ერთ-ერთი ასეთი საინტერესო შეხვედრა წერაქვში იოსებ იმედაშვილთან შედგა. იოსები იყო ის ადამიანი, ვინც დარწმუნა მიხეილი გამოეცა თავისი პირველი მოთხრობა. წერალმა მრავალი ცნობილი რომანი შექმნა, მათ შორის არის არსენა მარაბდელი,
1936 წელს სხვა ქართველ მწერლებთან ერთად ის კრემლში სტალინთან შესახვედრად მიიწვია. საქართველოს გასაბჭოების 15 წლის აღსანიშნავად. Сул рагац ერთ წელიწადში, როგორც სხვა მწერლებს, მასაც სიკვდილი მიუსაჯეს. Მუზეუმის ეზოში წერლის სიმბოლური საფლავია, რადგან არავინ იცის მისი საფლავის ადგილი. Წყაროს თავზე წერაქვის კულტურის სახლი დგას. ის ახალგარემონტებული ლამაზი სუფთა შენობაა, დროშითა და ბრჭყვიალა წარწერებით. ეს სახლი ტყის პირას დგას. სოფელში ხმები დადის, რომ ამ ძველ მიტოვებულ სახლში მოჩვენება ცხოვრობს. ვინ იცის, რამდენჯერ გვიცდია მისი ნახვა. ცალ-ცალკე ყველა ჩვენგანს გვინახავს. Მაგრამ, როცა ერთად ვართ, ის თავს არასოდეს გუჩვენებს. მშობლებს რომ ვეკითხებით მოჩვენების შესახებ დაგვცინიან. თვითონ კი ამ სახლთან გავლასაც ერიდებიან. Წერაქვის ყველაზე მაღალ გორაზე მდებარეობს კვირაცხოვლობის ეკლესია. ეს პატარა ნაგებობა საღამოობით ღრუბლებშია გახვეული. მთელი სოფელი ზრუნავს ამ ეკლესიის შენარჩუნებაზე. Როგორც წერაქვში ამბობენ, ამ ადგილიდან სოფლის საუკეთესო ხედი იშლება. Თუმცა, თუ კვირაცხოვლობის ეკლესია მაღლა მთაში მდებარეობს, ზოგიერთ მაცხოვრებელს საკუთარი მცირე ეკლესია პირდაპირ სახლის შუაგულში უდგას. ამის თვალნათელ მაგალითს ბატონი ზვიად ბესტავალიშვილი წარმოადგენს, რომელმაც სკოლაში სწავლის პერიოდში შექმნა ორი უმშვენიერესი ეკლესიის მაკეტი. Წერაქვის ნამდვილ სიმდიდრეს სოფლის მაცხოვრებლები წარმოადგენენ. ისინი მუდამ მზად არიან თავიანთი უკანასკნელი ლუკმა გაგვის ზიარონ. უღრმა გემოა, ნაკიცა და მას შორის მავა. ისა პატარები. არა, მეტი, არა, მართლა ეგე გენცოლი აიღე. ხვატით სინოკ, ხვატით. Что я это? Виставка, что ли? ამ წლიდან წერაქვს კიდევ ერთი სანახაობა შეემატა. ყოველ წელს აპრილის ბოლოს ფესტივალი ერთიანი კავკასია გაიმართება. მარნეულის რაიონი ერთ-ერთი ყველაზე მრავალფეროვანი ადგილია კავკასიაში. თუ გვესტუმრებით, გაეცნობით სხვადასხვა კულტურას, შეხვდებით ბევრ საინტერესო ადამიანს. Так, а теперь давайте так.